გამარჯობა მეგობრებო. ჩემმა გამომწერებმა მთხოვეს რომ გადამეღო ეს თამაში და არ შემეძლო უარი მეთქვა. და დღეს ვითამაშებთ ქართულ თამაშს. კი, ქართველებმა დაიწყეს ქართული თამაშების გამოშვება, ძალიან მიხარია. და დღეს ვითამაშებთ ბესოს შავარმა. <laughs> რა გველოდება, არ ვიცი ნამდვილად. ვა, რა მაგარია. ქართულ და ინგლისურ ენაზეა. ქართულზე ვაიმე ქართულ ენაზე თამაში არასდროს მითამაშია. ეს რაღაც ჰორორი გველოდება თუ რა არის, სოუსი არის თუ სისხლი? ბესო შაურმა რაღაცას მალავს. ქართულად. აა, რა მაგარია ქართული. ძლივს გადათარგმნა არ მომიწევს. დავიწყეთ, ძალიან მაინტერესებს. შენახვა. ვაიმე და ქართულად წერია ვაიმე. დაწყდარდი ვარ სელით. თბილისი ღამის 2 საათი, რა მაგარია ღმერთო. უმეტესობას ძინავს და სიზმრებს ხედავს, სხვები კი მუშაობენ. მაგრამ ჩვენ ვიპახავებთ, ხო? ამ ქალაქში სიჩუმე არასდროსაა კარგი ნიშანი. რა მაგარია. და შიმშილს არ სძინავს. მართალია. კურიერების მუშაობენ, იცით? ეს რა იყო? აა. მუცლის ბუყბუყი. დედა! ეს მე ვარ. რას უყურებ? ვახ, რამე უნდა ვიპოვო საჭმელიო. რებს უყურებ? ადექი აბა? ადექი როგორ ავდგე? შემოწმე მაცივარი. კი ბატონი. რას უყურებ? ეს რა არის? შუა ქალაქია რა მაგარია დედა. აუ მაგარი ხდავა. მოძრაობა, ინტერაქცია, კამერა. ოკეი, ვიცით ჩვენ. ვაიმე რა ბნელი სახლი არის. დედა, აქ სამზარეულო სად უნდა ვიპოვო, ეგ არის? დედა, მართლა საქართველოს როგორ გავს? <laughs> ეს რა, რაღაც კასეტა? გახსნილი კასეტები. კასეტები რას, რად გვინდა? არ ვიცი. კაი, გავაღოთ, რა გვაქვს მაცივარში? აა, როგორც ჩანს, მდიდარი არ ვარ. ეს რა არის? ყველი? და რძე. ეუფ! <laughs> მართლაც, ეუფ! არაფერი მქონია სახლში. ვიღაც მირეკავს. მაცივარი როგორ დავკეტო? არ იკეტება. კაი, დავიკიდეთ. ეხლა გვინდა ტელეფონი. ტელეფონი. ვინ? ვინ მირეკავს? ვაიმე ჩემი Nokia? იო, რა ვახარ ძმა? რა მაგარია. ბიჭო, ღამის 2 საათია. მშვიდობაა? არაფერი, რა ხდება? რა დროს რეკვა? აა, ეგ უნდა ავირჩიო, ვაიმე, რა კარგადაა გაკეთებული. რა ვახარ ძმა? ბიჭო, ღამის 2 საათია. მშვიდობაა? რაღაცა სწავლი ადგილი გავაძრე. ესეთი სუნი დგას მთელ უბანში გაგიჟდები. იმენა. შუა ღამისა შაურმაზე მირეკავ? დარწმუნებული ხარ რომ საერთოდ იჭმევა? ესეთი კითხვები ყველას აწუხებს, როცა ახალი საშაურმე იხსნება. სანამ არ გარისკავ, ვერ გაიგებ, ხო? იმენა ლეგენდაა გეფიცები. ხვალამდე ვერ მოიცდის? მაგრამ მეძინება, ჩემო ძმაო რა. რის ხვალამდე ბიჭო? მაგას მარტო ღამით აკეთებს. ახლა თუ ძალიან სწრაფად გადადის, იცით რა, არ მომწონს. დავაი გელოდები, მალე მოდი, თორემ დაიკეტება მალე. ოკეი, როგორც იტყვი. როგორც იტყვი, ჩემო მეგობარო. კაი, ჩავდივართ. ყველაფერი ძალიან ბნელია. ჰორორის ატმოსფერო აქვს. მე რამდენე სართულზე ვცხოვრობ, კაცო, მეათე. ოკეი, აბა, წავედით. აბა, სად ვარ? აი მე ეხლა არ თქვათ რომ ეს არის ჩვენი მეგობარი. იპოვე მეტროსკენ მიმავალი გზა. აა, რა მაგარია. გამარჯობები, ამ დროს სად მიდიხარ? გული კარგს არაფერს მიგრძნობს. გამატარე მეჩქარება. ვინ არის ვაფშე? რას გულისხმობ? რა ხდება? ხო, რას გულისხმობს? ჰაერია სხვანაირი. რაღაც ისე ვერ არის. მართალი ხარ, გავითვალისწინებ. ვერ გავიგე რა უნდა. წადი თუ მაინც და მაინც გინდა, მაგრამ იცოდე, ზოგიერთი კარი ჯობია დაკეტილი დარჩეს. რაღაც ფირს თუ ფეთქობს მაგონებს. კი ბატონი, სად არის მეტრო? ანუ პროსტა ნახეთ რა ატმოსფერული, ანუ გამოდის რომ ჩვენ ვართ ეხლა თბილისში, ხო? ესე, ხო, აი ეხლა გამოდიხარ ესე, მტერს ბოდიშს არ უხდიან, დიდება გმირებს. კი, თბილისია. და მინახავს სადღაც კიდე ხალხი. ო, გადასასვლელი. გამარჯობა, კურიერი, აი, კურიერი, ხო გეუბნებით რა, კურიერებს არ ზიდავთ თბილისში. ყველა მუშაობს. ოპა, წითელ შუქზე არ უნდა გადავიდოთ, ხო იცით ეხლა? თორე საქართველოში მანქანა გაგიტანს. აი მწვანე შუქია, რატო გადადიხარ? მე ვერ გავიგე ბიჭო, გამიტანა. სულ დამავიწყდე რომ თბილისი არის. ანუ მწვანე შუქზეც მანქანა გაგიტანს რა. მართლაც, მართლაც მომწონს, მომწონს. სიმართლე გადაიცემა, ხო, გრძნობთ ამას. აბა, მაგარია, შეგვიძლია დაველაპარაკოთ ხალხს. ხო, ტო, ვუთხარი 50 კან საერთოდ არაფერი. რა გინდა ბიჭო? აა, ვიღაცას ესაუბრება ტელეფონზე. გარანტია მანქანა გზაზე ხარ გაჩერებული. კარგი, დაწყებთ, დაწყებთ. მეც. ყრუ ხარ თუ დებილი? ბიჭო, სიტყვები არ გესმის? კი, საქართველოში ვარ, აშკარად. წავედი, აბა. კაი, ესე გადავედი, ანუ ალბათ ესე უნდა წავიდე. დედა, აქ რა ხდება? მისინგი. ბაჩიკო დაიკარგა, კაც. გულისცემის ხმა რატო დაიწყო? არ ვთქვათ, რომ ეხლა მეტრო აქეთ კი არ მინდა წასვლა აქეთ. ნაგავი ძალიან ძალიან უსამრად გამოიყურება აქეთ არ მინდა, იცით? აა, ხო, წყნარი მუსიკა დაიწყო. ეს რა არის? ზღაპარი იყო. თამაშოების საჩუქრები, ბიჟუტერია, კოსმეტიკა, ყველაფერი ერთ მაღაზიაში. ეს მართლა ეს წარწერაც ყველგან არის თბილისში. როგორც ჩანს, სხვა გზა უნდა ვიპოვო. აა, მანქანა მაგიტო დგას? აუ, ესე იგი მან უნდა წავიდე, ხო? კარგით. კარგით. ასეც ვიცოდი, რომ სადღაც მეტრო აი აქეთკენაა. ისეთ გადაჩეხილ ადგილას. დედა. აქ სკრიმერები იქნება, ნეტა ძალიან მაინტერესებს. ვაიმე, ვიღაცა ჩხუბობს. ნუ ჩხუბობთ. ის რა არის? ნაგავი. უჭმელი მეტრო აქეთკენ არის, იცით? ვიღაც ვაიმე, ვიღაც ჩხუბობს. ნუ ხო, პრინციპში სიმართლეა იგიც. აა! ოპა, სადღაც გადავედი. ქუჩის მეორე მხარეს? სად? ვაიმე დედა! გამარჯობა პატარა ბიჭო. სიმნელეში ხომ არ დაიკარგე? ვინ ჩემ ფეხებია? კაც წადი აქედან. უბრალოდ მოკლე გზით წამოვედი ბოდიში შეწუხებისთვის. მომშორდი, ავადმყოფო. ხო, ვაფშე მომშორდი რა. უცნაური. მე ზუსტად აქაური ვარ. შენ კი ჩემი ვახშამი ხარ. როგორ? როგორ ვერ გავიგე ერთი წამით? ესე strange ტიპია ძალიან. არ მინდა, არ მინდა იცით. საიდან გადავიდე? აა, ოკეი, აქ ვერ გადავდივარ, იქით უნდა წავიდე, ესე იგი. აა ამ გრაფიკას, ანუ პროსტა ქართველებმა და რო შექმნან ესეთ გრაფიკაში, რომელიც ძალიან გავს ვირს თუ ფეთქობს ჯერ ერთი, ხო? დონეა მინდა გითხრათ. ოპა, ეს რას ყიდის? რაღაც ბლინებს ყიდის, რას ყიდის? რას ყიდი ადამიანო? ლიმონადი. რას ყიდი? დავკეტეთ უკვე. ხორცი აღარ დაგვრჩა. ხვალ გამოიარე თუ გინდა. და რას ყიდის? ნარჩენებით მაინც ვერაფერს გამიკეთებთ, მაგრამ შია. კარგად, აბა შენ იცი? აა, კი, მეტრომდე როგორ გავიდე ხომ ვერ მეტყვი. რადგან ანუ დებილი ვარ რა, არ ვიცი სადაა მეტრო. მან მარცხნივ ზებრამდე გადადი და სულ პირდაპირ იარე და მიხვალ. ოკეი. პოლიციის მანქანა. ეუფ. რატოა გადაკეტილი? რა მოხდა ამ უბანში ერთი მაინტერესებს. კიდე მისინგი. კაროჩე აქ ხალხი საბა დაიკარგა. რატომღაც ბიჭები იკარგებიან მარტო? უცნაურია. რატომღაც მარტო ბიჭები იკარგებიან, ხო? ჰა, საყვარლობა. ო, სამი ბიჭი! მაგარია დედა. ძალიან მაგარია. ძალიან მაგარი თამაშია, უკვე მომწონს. ესე იგი, კაი, იმ ტიპმა გვითხრა, რომ პირდაპირ უნდა ვიაროთ. რა ბნელი და ლამაზი ქუჩებია მეტრო. სარად შვილია კაცო? აა, კი ბატონი, ეს ვინ არის? გამარჯობები. აა, ეს პროსტა ის დალაპარაკება არ შემიძლია. დედა, მეტრო. დედა! გული გამისკდა. სად მიძვრები? მეტრო დღეს შენთვის დაკეტილია. რატო ერთი მაინტერესებს? რატო? გაიწიე უნდა გავიარო. არ მიშლის პრინციპში, პროსტა ზის გვერდზე. რატო? ხედავ ამ პლაკატებს. ამოვიდა ყელში მაგათი სახის ყურება. ჩამოხიე ეგენი. გააკეთებ და გაგატარებ. რა პონტი ერთი მაინტერესებს? იქნებ არ მინდა მაგაზე დროის დახარჯვა, ჰა? მაგას მე ნუ მთხოვ ჩემო ძმაო რა. თუ მეტროში ჩასვლა გინდა, შენი პრობლემაცაა. აირჩიე ან ჩამოხიე, ან ფეხით იარე. ჯანდაბა გავაკეთებ, სხვა გამოსავალი არ მაქვს რა, ხო ხვდებით ახლა. იპოვე ხუთი ცალი და ჩამოხიე. რომ მორჩები რაღაცაო. კაი. კაი! ვიღაც ბომბს რატო უნდა ვუსმინო, ვერ გავიგე. უყურეთ ერთი ამათ, უყურეთ ერთი ამ ქართველებს. ორი. და წინასწარ რო გამეკეთებინა, კაი იქნებოდა რა. სამი, ოთხი, ხუთი. და აი რა, რას მასწავლიან ერთი მაინტერესებს? რას ასწავლიან ბავშვებს? აი ჩვენ საქმე შევასრულეთ. იმედია ახლა მეტროში რამენაირად ჩავალთ. საღოლ! მართლა ჩამოგიხევია. მიდი ჩადი ახლა. მაიცა, ანუ შემეძლო არ ჩამომეხია? აი ჯანდაბას. რა მაგარია დედა. რა სიბნელეა? მართლაც, როგორც არაჯიშვილზე, არა? ხო დამეთანხმებით. ცხელი ხაზი, საით მივდივართ აბა? აბა საით მივდივართ ერთი? დედა რა მაგარია? რეკლამაც კი გაიმეორეს. შეხედეთ რა მაგარია. რა, ეს რა არის? ორ წუთში იქნება? ეს აი, აქეთ უნდა წამოვიდე. რისი რეკლამებია, ერთი მაინტერესებს კიდე. აქ რა არის? რაღაც თამაში არის, ხო ესეც? დავიშლისტე ქართული თამაში. მართლა შემიძლია გადავიდე, ანუ მაინტერესებს რა ერთი ვნახოთ, მოდით აბა. <gasps> მართლა გადადის. უფს, არა, არ გადადის. აღარ გადადის. ეტყობა რაღაც ფეიკია თუ რაღაც, არ ვიცი. დაელოდე მატარებელს, კი ბატონი, მდგავარ. როდის იქნება? 20 წამი. კაი, დაველოდები. უკან არავინ მომეპარას, ხო იცით ახლა? ისეთი მუსიკა დაიწყო. და მარტო ვარ მეტროში. გამაზრავება არ შემიძლია და დედა! საითაა? სად არის? ვაუ, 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 ვაუ! გაღეთ, კარი. ოპა! რა მაგარია! გზაი, მართლა შენ ქალაქში მოძრაობ, ოღონდ თამაშში. ძალიან ასწორებს. შეხედეთ ამ კორპუსებს. გაზა მართლა აი რეალურ ცხოვრებაში მგონია ტავი ახლა რა ატმოსფერულია ღმერთო. ეს ხო არა ჩვენ ძმაკაცი, თუ ეს ლოცია ვერ მივხვდი. სამი წელიწადია სიცარიელეში ვარ. ისმის ჩემი ზუსტად 3 წელი. რა თქვი, რა სიცარიელე? <laughs> ბატონი ვაჟა აქ არ არის. კაი, ესე უპასუხოთ. სიცარიელეში მეთქი ვერ ხედავ? ეს ქუჩები, ეს კორპუსები. აა, ეს იგულისხმე? იქნებ ვინმეთთვის გეთქვა. ეგრე ყოფნა არ შეიძლება. ო, ესე მარტო კაცი რო ზის ახლა შუა ღამის სადღაც. სახე ფათუა ხო ხვდებით ახლა საქართველო მაინც. ვის? ვის ვუთხრა? უბრალოდ წადი. ჩემი არ შენ გესმის. კაი, როგორც გინდა რა. კაი, გზაზე ვერ გადავდივარ, ესე იგი ესე უნდა წავიდე. შეგიძლიათ ნახეთ ამ ატმოსფერით დატკბეთ. რა ლამაზია ყველაფერი და ოპა, აქ არავინ გამიტანს ახლა. ცოტა ფრთხილად უნდა ვიყოთ ამჟამად. ბესოს აუ, შესასვლელი აქედან არაა. იცადე, ბესო შორბა. დამელოდეთ, მოვდივარ. ჩვენი ძმაკაცი ალბათ აქ გველოდება. ოპა, ოპა, მოვდი, მოვედი საშეუნმეში, მოვედი აქ ჩვენი ძმაკაცი. რა cozy ადგილი არის, მუსიკაც ჩაირთო წყნარი. ჰე, ქართულად მესმის საუბარი. ოპა, როგორც იქნა ჩამოაღწიე. კი, ძლივს. მეგონა გადაიფიქრე. სადა იკარგი ამდენ ხანს? ვიღაც გეჟი გადამეღობა გზაზე. ძამერია მაგრა ბნელა გარეთ, ხო ლამპიონებიც არა დიდად ხო ის ჩართული ახლა ქუჩებში. კაი, სიმართლეს ვეტყვი, მაინც ჩვენი მეგობარია ხო ხვდებით. ხო, ამ დროს ქუჩაში მარტო გიჟები დადიან. კაროჩე, მიდი ბესოსთან, უთხრე საფირმოა მინდა თქო და გაქრა ძალიან სწრაფად რა. კაი, აბა გისმენ. გამარჯობა, ერთი საფირმო მინდა. ლევანმა გამომაგზავნა. აა, სახელიც გავიგეთ, ლევანი ქვია. ლევანჩო, 15 წუთში მზად იქნება. დაჯექი შენს ადგილას. კარგი, რა ღირს, რამდენი მოგცე? ჩემზე. სტუმარი ღვთისაა რა. აუფ, ესე რო ყოფილიყო საშაურმებში, გაჭირვებაში არავინ აღარ იქნებოდა. დარწმუნებული ხართ? უბრალოდ მითხარით ფასი და დაჯექი მეთქი ლევანი გელოდება. კარგით, კარგით, დაწყნარდით. მადლობთ. ხო, როგორ დავჯდე? შევკვეთე? დაჯექი, მომიყევი როგორ მიდის საქმეები. კაი ბიჭო, რაოთ ჩემო ძმაო. აბა მითხარი, სამსახურში რა ხდება? ისევ ისე გჭამს ის შენი უფროსი. ხო მიცი, არაფერი იცვლება, ჯერ მუშაობა, მერე სახლი დავიღალე. წამოვედი იქიდან ხელფას მიგვიანებდნენ. ახლა რაღაცეებს ვეძებ. როგორ გავს საქართველოს ესეც მეორეს ვუპასუხებ, რადგან ღადაობა. ხო მესმის, მაგრამ შენგან განსხვავებით ბებია ჩემის პენსიით ვცხოვრობ. ბიჭო, რა კაცები წამოვიდნენ რა, ანუ ვერ ხვდები. ბებია შენმა რომ გაიგოს მაგ პენსიით ღამის 2 საათზე შაურმას ყიდულობ. ალბათ სახლიდან გაგაგდებს. მეც მასე ვფიქრობ. ოპა, დალია. ბავშვობაში რომ ვამბობდით ამერიკაში წავალ და დიდ საქმეებს ვიზამთო. კი, ბევრი ბავშვობაში ვნატრობდით რაღაცეებზე, რაღაც სამსახურზე, სადღაც წასვლაზე, მაგალითად საზღვარგარეთ ან რაღაც ოცნების სამსახურზე და რო იზრდები, ვერ იხდენ. მაგარია, ავწოთ, ავწოთ. ცხოვრების სიმართლე გადმოაქვს ამ თამაშს. მთავარია რომ მშვიდობაა რა. ყოველ შემთხვევაში ასე გვეუბნებიან. ხო, უკან ქართულად მესმის საუბარი. ხო, ზოგჯერ უბრალოდ ისე უნდა მოიქცე, როგორც საჭიროა, რომ რაღაცნაირად თავი გაიტანო, ხვდები? რას გულისხმობ? არაფერი, დაივიწყე. ეგაა ცხოვრება. აი ბესოც მოდის. ბესიკ! ჩვენ აქ ვართ, მადლობთ შაურმისთვის, მადლობთ. აი შენი შაურმაც და ის მეორე არ ჭამს? კი ბატონო, მოიდა. სანამ შეჭამ, იქით კუთხეში ხელები დაიბანეო. მერე მოდი და მიირთვი. კი ბატონო, დავიდე! დავიდე, მოიდა აქეთ ჩემ შაურმა კაცო. მადლობთ. ნახვამდის. სადაც რაღაც კუთხეშიო, ხო? აა, აქეთ. ოპა, ოპა. ქალის იმაში ვერ შევალ? ვერა, სამწუხაროდ. ოკეი, დავიბანოთ ხელები. ეს ონკანი დაკეტე ბიჭო. ონკანი დაკეტე ბიჭო, არ იკეტება. არ ვიცი. <gasps> ის რო არის? ის რო არის სისხლი? ეს ხო მანამდე არ იყო? ის რაღაც კარია აქ? თითო. ვაიმე, არ თქვა რომ ბესომ ეხლა შემაჭმევინებს ვიღაცას. ბესო სად გაქვს რა? ახლახან აქ არ იყო? აა, მე უნდა ვუთხრა. უკან შევიდა, რაღაც საქმე ჰქონდა. მიდი დაჯექი ბიჭო, სანამ ბოლომდე გაცივდა ეგ შაურმა. და ეს ბესო ვინ არის, ანუ? მაგის ვიღაც ნაცნობი არის? დედა, რა ხმებია? იქით დერეფანში სისხლი დავინახე, რაღაც ნიტოა. აუ, ჩემნაირად საუბრობს იმენა. ლევან, წავალ მე ჯობია. ხო, რადგან ვიღაც ქართველი ეხლა ამ შაურმაში. არ მინდა მაგის ჭამა. ისე ვიწყებ, რომ გითხარი ხორცის მაღაზიაა მეთქი. ნუ მიედ მოედები რაღაცეებს, ბესო მითხრა ჭამეო, ვერ გაიგე? ვაიმე? ჰეი, შემომხედე გთხოვ, უბრალოდ შეჭამე კარგი? როგორც მეგობარი, ისე გთხოვ. რაღაცა ეს მეგობარი აღარ მომწონს, იცით? ლევან, კარგად ხარ? კარგად ვარ, უბრალოდ შეჭამე. არ მინდა. შეხე, რა სიფათით მიყურებს? ნოკაუტ მახე. თორემ მერე მე დამერხევა, გეუბნები, გასინჯე მეთქი. დაგვერხა. ვიღაც ადამიანს შეგვაჭმევინებს ეხლა. გინდათ ეხლა? კაი ჯადობას გავსინჯავ? არა მეთქი, რაღაც არ მომწონს. და რა ვუპასუხო? ტაფას ჩამარტყავს თავში ალბათ რაღაცას, აგი ამ რადიოს. არა მეთქი, რაღაც არ მომწონს, ხო? შენს თავს უნდა დაუჯერო რა. და რა სხვებს. ერთი ლუკმა მაინც ჩაკაბიჩე ბიჭო. რა ტყუილად მოხვედი? მიდი თუ მაწვალებ ახლა. ჭამე. არა, მე აქედან მივდივარ. რაღაც ძალიან ცუდი ხდება. წასვლა გინდა? ბესო, მგონი სტუმარს ჩვენი მასპინძლობა არ მოეწონა. აა! რა? თავში ჩამარტყეს რაღაც ხო გითხარით, რომ ასეც მოხდებოდა. უყურეთ ერთი ამათ. უპასუხე ტელეფონს. საჯარებაში მარ. ალბათ მესიზმრება ეგ. გესმის ჩემი? მე შენ ვარ. ჩქარა, დრო ცოტაა. ისინი ჩემს წაშლას ცდილობენ. იპოვე ნივთები, გასაღები, სურათი, ბლოკნოტი. გასაღები, სურათი, ბლოკნოტი, კაი. სანამ ჯერ კიდევ მახსოვს ვინ ვარ, არ გაჩერდე. მაგათ უფლება არ მისცე რომ შეგჭამონ. ვიმეორებ, იპოვე ეგ ნივთები, გასაღები, სურათი, ბლოკნოტი. კარგი. უეჭველი გამთიშეს სადღაც ჩამაგდეს, სადაც სხვებსაც კლავდნენ. აა, აქ ვინ არის? დედა, არა. ვაიმე, რა ხდება, რა კარიდორია? კარიდორია. აუ, ეგ რა. საკუთარ თავს ხომ მოусმინე? წესები მარტივია. სამი რაუნდი, სამი ნივთი. სწორს აირჩევ და იატაკი თავის ადგილზე დარჩება. შეცდებიან 30 წამს გადააცილებ და უფრო მაგრად მომშვიდება. 3, 2, 1, go. ეს რა არის? მარა ეს კასეტა არის, კასეტა რა ჩემი ხელით მჭირდება? აა, ეს ჩემი ბინა არის. ბლოკნოტი ვიპოვე. როგორ ავიღო? დედა. კარი. აა, 20 წამი? 20 წამი მაქვს მარტო? აჰა. აჰა, დედა, რა არის? მაიცა რა ავიღე და ჯერ არ ვიცი. რეპი არის? რეპი არის, ვაიმე, მაიცა. რა ხდება? აა რაღაც არასწორი ნივთები ავიღე? One last call. Is this end? ეს ბოლოა? ბესო? ჩუ, დამთავრდა ყველაფერი. ამდენი სირბილი, ამდენი წვალება. ვინ ხარ? ხელი გაწიე რა? ტყუილად იბრძოდი, შენ არაფერი ხარ და აქ სიბნელეში მოკვდები როგორც არარაობა. ეგ ჩვენი საქმე, საერთოდ არ გჩერდება. მაღაზია სულ ღია უნდა იყოს და მარაგი არ უნდა გამოგველიოს. მე უნდა შემჭამო, ხო? შენზე აღარაა უკვე დამოკიდებული, ხო გესმის ყველაფერი? ხო და ერთი პატარა თხოვნა შემისრულე. აიღე ტელეფონი, დაურეკე შენს ძმაკაცს და რა? სხვა გზა მაინც აღარ დაგრჩება. დედა! დაურეკე გიორგის. შოკში! ხელი გაწიე მენ! ანუ ასეც ვიცოდი. ხალხს აქ ჭამ. და ეხლა უნდა დაურეკო გიორგის. ბოდიში კი არ კი ჩემო ძმაო. ყოჩაღი ბიჭი ხარ. ძალიან ემოციებში ვარ. ეთა, იმედი არ აიღებს ყურბილს. კი არ კი არ აიღო ყურბილი. იორავა ხარ ჩემო ძმაო, დედა. ბესოს შაურმაზე გსმენია? დაერხა ჩვენ ძმაკაცს. აუ, აზე ხარ. Created by იაკობ ჯანიაშვილი. მაგარი თამაში იყო მე და მე ვასა ძალიან. აუ, ცოტა უფრო გრძელი თამაში რო ყოფილიყო, აი უფრო მაგარი იქნებოდა, მაგრამ საერთოდ ასეთი მაგარი თამაში რო გააკეთეს ქართველებმა, ვაუ, ძალიან მაგარი იყო. <laughs> ცოტა არ მეყო, ცოტა გრძელი თამაში მინდოდა. Allow it well. <laughs> თუ მოგეწონათ თამაში და თუ გინდათ რომ ქართველებმა უფრო მეტი თამაში გამოუშვან, დალაიქეთ ეს ვიდეო. <laughs> რამე თამაშები და აზრები თუ გაქვთ, დამიწერეთ კომენტარებში. შევარჩევ კარგ თამაშებს და ვითამაშებ. ხოლო ჩვენ შევხვდებით უკვე ძალიან მალე სხვა ვიდეოებში. ნახვამდის.